ეროვნული სატყეოს ააგენტოს უფროსი ქვეყნის მასშტაბით მოწყობილი საქმიანი ეზოების მუშაობას ეტაპობრივად ეცნობა. კახა ცერცვაძე ამჯერად ბორჯომში ადგილობრივი თვითმართველობის წარმომადგენლებთან ერთად საქმიან ეზოში მიმდინარე სამუშაოებს გაეცნო. აღსანიშნავია, რომ ქვეყნის მასშტაბით უკვე მოწყობილია 39 საქმიანი ეზო, მათ შორის სამცხე-ჯავახეთის რეგიონში, ბორჯომში, ასპინძაში, ადიგენსა და ახალციხეში, ჯამში 6 საქმიანი ეზო ფუნქციონირებს. ეროვნული სატყეოს ააგენტო მოსახლეობას სურვილი შემთხვევაში საშეშე მერქნის ტრანსპორტირების მომსახურებასაც სთავაზობს. საქმიან ეზოში შესაძლებელია დღესთან დაკავშირებული ყველა ინფორმაციისა და მომსახურების გამარტივებული წესით მიღება. ხეტყის ორგანიზებული დამზადება, რაც ტყის მდგრადი მართვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია, ერთი მხრივ მოსახლეობის სათბობის შეშით უზრუნველყოფას გულისხმობს, ხოლო მეორის მხრივ სოფლად დამატებითი სამუშაო ადგილების შექმნას და შემოსავლების ზრდის საშუალებას იძლევა.